მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 5 საათზე. Მე ვარ ლამწი კლაური ვარ. გამოშვებაში თქვენ ნახავთ. 12 რეკომენდაციის შესრულების ორი გეგმა ოპოზიციის ნაწილი ალტერნატიულ სამუშაო ჯგუფს ქმნის. 151 დღეა უკრაინაში საბრძოლო მოქმედებები გრძელდება. ბოლო ცნობები ქრონიკაში 5-ზე. Radicaluri opoziția, naționaluri moțlaba lelo, da strategia aghmashenebeli khval eurosabchos 12 recomandatsii shesasrulblat alternativul samushao jgubs khmis. Isev ar vitualistineben europarlamentarebis moçodebebs da sakanonmdeblo organoshi mimdinare proces klav emijnebia. Arada parlamentshi kartuli otsneba opozitsiis meore natsiltan ertad rekomendatsiebis shesrulebaze ukve randomime kvira mushaobs. Parlamentul მიერ შექმნილ სამუშაო ჯგუფს გამიჯნული ოპოზიცია ხვალიდან ევროკომისიის 12 რეკომენდაციაზე მუშაობას ალტერნატიულ სამუშაო ჯგუფებში იწყებს. ეს კი იმ დროს, როცა მთავარი რეკომენდაცია დეპოლარიზაცია. Ნაციონალურ მოძრაობაში ლელოსა და სტრატეგია აღმაშენებელში აცხადებენ, რომ ხელისუფლება ამ რეკომენდაციების შესრულებას არაპირებს და საკანონმდებლო ორგანოში მიმდინარე პროცესს სწორედ ამიტომ ემიჯნებიან. Ჩვენი ამოცანაა, რომ დავდოთ ის დოკუმენტები, რომელიც სრულად პასუხობს 12 პუნქტიან რეკომენდაციას და შესაბამისად მერე უკვე ამ ყველაფერს ჩვენ დავარეგისტრირებთ პარლამენტში. დღემდე ქართულმა ოსტრომ რამე რეალურად გააკეთა, რამე ერთი კონკრეტული ნაბიჯი გადადგა ამ 12 პუნქტიან შესრულების მიმართულებით, ნუ ვერავინ როგორ გიპასუხებს მაგაზე, ხო? იმიტომ რომ არაფერი არ გაუკეთებია. Ჩვენ ვიმუშავებთ იმისათვის, რომ შევქმნათ ძალიან საინტერესო სამუშაო პროცესი, შევქმნათ კარგი ხარისხი და ჩვენ საზოგადოებას, როგორც აქ ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ, გავაცოთ თუ რა არის ჩვენეული ხედვა თითოეული რეფორმის მიმართულებით, რომელიც უნდა გატარდეს ახლა, იმისათვის, რომ საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი. Partiebis samushao jgupebs isekmnian rom ukve kargat tsnobil dghis tsesriks ari viqeben. Im shemtkhovashi tu sakhelisuflebo gundi mat mosazrebebs ar gaitualistinebs isev kuchis protests daubrundebian. Tu ar ikneba gaziarebuli, ratkma unda ganvkhilobt ukve zetsoli sva belketebs, imitoro akha ragatsa fasaduri kanon proektebi romelsats romelshits zirtadi sakitkhebi gankhiluli ar aris, amit art sazogadoeba motqvdeba, art politikuri partiebi motqvdebit. Da, arțiuni europeni parteneri ar motivul de bine. Dar atunci când zetul își erterti metodic, cu acele schiunindar, aris, covel tuzico, da, ikneba, schiudobiani, sa protesto, acție bine. Opoziția მიერ დაანონსებულ ალტერნატიულ სამუშაო ჯგუფებს არასერიოზულად აღიქვამენ ქართულ ოცნებაში. Მართველი პარტიისთვის ეს კიდევ ერთი დადასტურებაა, რომ ოპოზიციას არა კანდიდატის სტატუსი, არამედ ქვეყანაში არეულობა სურს. Ნახევრად მონაწილეობის მიღება პოლიტიკაში ნიშნავს იმას, რომ შენ პრაქტიკულად უკვე ამ პოლიტიკურ პროცესებში არ მონაწილეობ. Იმიტომ რომ საკომიტეტო მოსმენა და სამუშაო ჯგუფის ფორმატი ეს ორივე არის რეგლამენტირებული. Da, regulamentul este cel care este cargi ikneba, imtom rom parlamentis erba una itsodes rom samushao formati jgupshi da sakomiteto skhdoma orivi aris ofitsialuri formati da ratobgats jgupshi ar minda da komitetshi minda es aris ubralot politikuri bavshoba. Opoziției naționalistului europarlamentarebis moțodeba ți-ar aghmoșinda sakmarisi, rom parlamentchi mimdinare proces șertebotnen. Ucoi randomime kuira parlamentis mier shekmnili samushao jgupi svadasva rekomendatsiis shesrulebaze aktivurat mushaobs. Naționaluri moțroobis lelos da strategia aghmashoneblis tsarmomadgenlebi im jgupis shekhvadrazec ki ar misulan, sadats mattvis qvelaze aktualur sakitxze deoligarkizatsiaze mshcelobdnen. 151 დღეა უკრაინაში საბრძოლო მოქმედებები გრძელდება. ოკუპანტები ბომბავენ სკოლებს, კორპუსებს და მშვიდობიან მოსახლეობას. დაიბომბა მიკოლაევი. Რუსები გააქტიურდნენ ხერსონში, სადაც უკრაინული ძალები ქალაქის დაბრუნების მიზნით კონტრშეტევას აწარმოებენ. უკრაინა დასავლეთს რუსეთის შესაჩერებლად უფრო ძლიერი იარაღის მიწოდებას თხოვს. Sartilerio cecli arțqdeba Donbasis mimartulebit. Rusetis tavdatsvis saministro amtkitseps rom Donetskis olkshi samkhedro samizneebi kertsot gradis tipis sistema 24 saartilerio haubitsa da tvitmavali saartilerio moqobiloba gvasdika gaanadgures. Dabombili territoriebis kadrebs ukrainuli mkhale Telegram gverdze avrtseleps, sadats chans rom samkhedro obyektebis natsvlat dabombilia skolebi. Ეს მიკოლაევია, ოკუპანტებმა იქ ჰუმანიტარული საწყობი, ორი სასწავლო დაწესებულება და ხუთი მრავალსართულიანი სახლი გაანადგურეს. ქალაქის ადმინისტრაციის ცნობით საცხოვრებელი სახლის დაბომბვის შედეგად დაშავდა მცირეწლოვანი ბავშვი. Ომის 151 დღეს ფრონტის ხაზზე არსებული ვითარება უკრაინის შეიარაღებული ძალების გენერალურმა შტაბმა შეაჯამა.
Vorogs disnev obsteri aktivurad utevs Chernihivisa da Sumis olkebs. Periodulad atareben dazvelvit samushaoebs. Kharkovis mimartulebit reaktivuli artilleriit daibomba Potimkini, Petrovka, Novonikolaevka da sva dasakhlebuli punktebi. Ibombeba Slavianski da Kramatorski. Bakhmetis mimartulebit mteri Uglegorskis atomuri elektrosadguris territoriis aghebis mtsdelobas artsqvets. Tavdatsqvebi ganxortsielda samokhalko infrastrukturaze. Frontis samkhret flangze mozinaqvdege ukve dakavebuli pozitsiebis gam Utrebisavet Snovic, Chavisus Aquatoridan, Calibris Tipis, Sami Raketa Gaușes, ocupante Mahmelnitski, Solkis Mimartulebit, Tumce Samis Nesvercert Mamiachia, Sami Peraketa, Hairsat in Arab Ecosystem, Mangane Itrala, ocupante Vigalti Urdnen, Hersonșit, Frceltebat Snobarom, Matic, Ruset, Tanmir, Tebis, Referendum, Miscatarebis, Miznit, Sarcevnu Comisii, Șekna Daizres, ocupante Vigalti Urebastanetat, Contrașeteva Sadzlierebs, Ucrainis Armia. Contrșeteva armatebit mimdinareus, Ucrainului armia Hersonșit in Mitzeus, Tamale, Kamarjubasat Miachzeus. Ocupantebi Kualapersa Keteben ik Kamagrebistuis Magram, Vera Persedzleben. Ucrainis șei arahebulizalebi regiunși nabijnabijit in Mitzeus. Rusetis mier ocuperebuli Hersonis dabrunebis operațiis parglepsi, Ucrainis șei arahebulma zalebma ocupantebis iarahis satskobebi gaanat gures, ahalka hovkaș desk adovskši. Tavari samiznia Herson. Antonovis automobilul da sapehmavlo khidi aris mtavari damakavshirebeli gza Khersontan. Samkhedro tvalsazrisit misi ganadgureba saqiroa imistvis, rom tvirtebi khidis natsvlat Kakhovkis hesis gavlit gavides, sadats isini gatslebit martivi samiznebi gaxtebian. Logistikis tvalsazrisit tu ganadgurdeba es khidi, kartuldeba okupantebistvis produktebisa da sheiaragebis mitsodeba. Ruset Ucrainis omi შეიძლება უფრო სტრაფად დასრულდეს თუ დასავლეთი უკრაინის შეიარაღებულ ძალებს უფრო დიდი რადიუსის ამერიკული ჰიმარსის მრავალჯერად სარაკეტო სისტემას მიაწვდის. Ამის შესახებ პრეზიდენტის აპარატის უფროსის მრჩეველმა მიხაილო პოდოლაკმა ტვიტერზე დაწერა. Პოდოლაკი აღნიშნავს, რომ იარაღი მინიმუმამდე შეამცირებს მშვიდობიანი მოსახლეობის მსხვერპლის რაოდენობას და შეამცირებს ეკონომიკურ ზეწოლას ევროპაზე. Rusul agresia asta Ucrainis crizis სახელმწიფოების პირველი პირების მეუღლეების მეორე საერთაშორისო სამიტი მიეძღვნა უმაღლესი დონის შეხვედრა ონლაინ რეჟიმში გაიმართა. Აღნიშნა რომ რუსეთის შესაკავებლად უკრაინისათვის დახმარების გაძლიერება აუცილებელია. Omi Gerard dastrulebula magram chveni gulit zgers. Zgers frontze da dges chven visaubrebt imaze rogor davekhmarot katsebsa da kalebs mint sabrzolo mokmedebebi gaiares. Omis shedegebma ar unda moatsamlos mati momavali, iseve rogorc milionobit samokhalako piris, romlemats gadaitanes okupatsia da datsino okupantebiskan. Ukrainuli gulit zgers tqeobashi da chven gvaxsobs qela, vis gamots jer kidev unda davibrunot tavisupleba. Chven kidev upro mcidrod unda gavaertianot msoplio imistvis rom isini gavatavisuplot. America și Ertebul Ștatebis Mahardegera complexul Rikneba, Chuan Ucraina stava Hmarebit, Olami Martulebit, Samhedro economicuri, humanitarul de Asave Adamioni suplebebis peroși. Oficialul Washingtonis Dahmareba, Ucraina el Halsa Ikneba concentrira buli, Chuan Vimushavept Imazerum Gadevlahot Am Omis, Rtuli, Pizicuri de Psihologie Urișe de Gebi. Agresorii unde damarțchdes, sore damito unde davehmarot ucrainelebs gandebnon rusevi tavisi kveqnidan. Didi Britaneti mas uzebs svadasva sakhis samkhedro dakhmarebas. Javshan mankanebidan daqebuli upiloto sapreni aparatebit damtavrebuli. Chven vekhmarebit ukraineli samkhedroebis momzadebashi Britanetis territoriaze. Shemovighet sanktsiebi 1000-ze meti adamianis tsinaagmdeg da 100-ze meti sazarmos tsinaagmdeg. Es mkatsri mokmedebebi mimartulia prezident Zelenskis gadzlierebisken. Aromin ar sheizleba უსაფრთხოდ იგრძნოს იქამდე, ვიდრე რუსეთი უკან არ დაიხევს. Ჩვენ ხომ არ შეიძლება დავუშვათ მსგავსი აგრესია მომავალშიც. Სწორედ ამისკენ იქნება მიმართული გაერთიანებული სამეფოს მუშაობა. Შემაშფოთებელი აღმოჩნდა მთელი მსოფლიოსათვის რუსული ძალების მიერ ოდესის პორტზე მიტანილი იერიში. Განსაკუთრებით კი იმის ფონზე, რომ სარაკეტო დარტყმა სტამბოლში ხელმოწერილი შეთანხმებიდან რამდენიმე საათში მოხდა. Რუსეთი ფაქტს თავიდან უარყოფდა, თუმცა მოგვიანებით იძულებული გახდა იერიში ეღიარებინა, თუმცა ტრადიციულად თავის მართლების კონტექსტში. Ასე გამოიყურება რუსული რაკეტები დაბომბვის შემდეგ ოდესის პორტი, რომლის უსაფრთხოებასა და მასზე თავდასხმის შეწყვეტის პირობას რუსეთმა ხელი იერიშამდე 24 საათზე ნაკლებ დროში მოაწერა. Pirobis darqveba Moskovma tavidan uarqo, tumtsa dasavletis mkhridan kritikuli gamokhmaurebis shemdeg izulebuli gaxda fakti eghiarebina da traditsiulat tavits imartla. Telegram gverdis sashualebit gavrtselebul gantskhadebashi sagareo sakmeta saministros tsarmomadgeneli Maria Zakharova amtkitseps.
calibris tipis rachetebma, odesi sportis, samhedro infrastructurii, obiecti ganat, gureze zusti, dartmint ucrainului kateri, Kievis regimis sahoarel misa marcegavușit. Pacte BBC stan sau brisas rusma deputat Mazaria Ratumca Zaharovaskan Gashovit, schwasamiz ne da sahela. Ჩვენ შეტევა განვახორციელეთ სამხედრო ინფრასტრუქტურაზე ოდესის პორტში. Თქვენ კარგად იცით რაკეტების სახელები. Ეს არის რაკეტები ჰარპუნი. Ისინი განთავსებული იყო ოდესაში და ჩვენ ისინი გავანადგურეთ. შეტევის შედეგად არავინ დაღუპულა და დაშავებულა. ჩვენ არ დაგვირღვევია სტამბოლის შეთანხმება. Ჩვენ უბრალოდ გავანადგურეთ უკრაინის სამხედრო ინფრასტრუქტურა და ამას ისევ გავაკეთებთ. Amit კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ რუსეთი თავისი პირობის დასარღვევად გზებს პოულობს. Ოფიციალურმა კიევმა კი დარღვეულ პირობას რუსეთის პოლიტიკურ პოზიციებზე დარტყმა უწოდა. Დღევანდელი რუსული სარაკეტო თავდასხმა ოდესაზე ჩვენ სპორტზე ცინიკურად აღმოჩნდა დარტყმა თავად რუსეთის პოლიტიკურ პოზიციებზე. Ვინმეს მსოფლიოში თუ კიდევ შეეძლო ეთქვა, რომ რუსეთთან რაღაც დიალოგია საჭირო, რაღაც შეთანხმება, ხედავთ რა ხდება. Დღევანდელმა რუსულმა კალიბრმა გაანადგურა ასეთი განცხადებების შესაძლებლობა და ჩვენ ვხედავთ მსოფლიოს ერთსულოვან რეაქციას ამ დარტყმაზე. Დამპყრობლები ვეღარავის მოატყუებენ. Odesis sportze mitanili ieriși ucrainis tavdățuis ministrma Golodomor Shiadara, ta aghnișnea rom ahla is ara ucrainis aramet ucoem soplios admiaris memartuli. Холод гучин იქნა მიღწეული შეთანხმება ჩვენ სპორტებზე ბლოკადის მოხსნასთან დაკავშირებით უკრაინული მარცვლეულის ექსპორტის განსახორციელებლად. Დღეს რუსმა სამხედრო დამნაშავეებმა დაარტყეს ოდესის სპორტს. 90 წლის წინ რუსეთმა მოაწყო გოლოდომორი იარაღის დახმარებით. Ახლა ისინი იყენებენ რაკეტებს, რომ სხვა ერები აშიმშილონ. Შეთანხმების ხელმოწერიდან მალევე ოდესის პორტზე სარაკეტო თავდასხმის ფაქტი შემაშფოთებელი აღმოჩნდა თურქეთისთვის. Sarakeeto თავდასხმასთან დაკავშირებით ინფორმაციის მიღებისთანავე ტელეფონით ვესაუბრე უკრაინის თავდაცვის მინისტრ ალექსი რეზნიკოვსა და ინფრასტრუქტურის მინისტრ ალექსანდრ კუბრაკოვს. Უკრაინულმა მხარემ აღნიშნა, რომ პორტზე სარაკეტო თავდასხმა განხორციელდა, თუმცა არ ყოფილა ნეგატიური ზეგავლენა ნავსადგურების ტევადობასა და სიმძლავრეზე და მუშაობა შეიძლება გაგრძელდეს. Საუბარი შედგა ასევე რუსულ მხარესთან. Რუსებმა გვითხრეს, რომ მათ აბსოლუტურად არანაირი კავშირი არ აქვთ ამ თავდასხმასთან და რომ ისინი ძალიან ყურადღებით და დეტალურად სწავლობენ საკითხს. Ჩვენ ძალიან გვაწუხებს, თუმცა ვაგრძელებთ ჩვენი მოვალეობების შესრულებას შეთანხმების მიხედვით. ოდესის პორტზე თავდასხმა დაგმო გაეროს გენერალურმა მდივანმაც, რომელიც უკრაინის პორტებიდან მარცვლეულის უსაფრთხო ექსპორტის შეთანხმების ხელმოწერის ერთ-ერთი ინიციატორი და შუამავალი იყო. Gushin, ყველა მხარემ მკაფიო დაიღო საკუთარ თავზე ვალდებულება უკრაინული მარცვლეულის უსაფრთხო გადაადგილებასთან დაკავშირებით. Ეს პროდუქტები უკიდურესად მნიშვნელოვანია გლობალური სასურსათო კრიზისის მოსაგვარებლად და მილიონობით ადამიანის ტანჯვის შესამსუბუქებლად, რომლებიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით დახმარებას საჭიროებენ. ოდესაზე თავდასხმა სერიოზულად აყენებს ეჭქვეშ თურქეთში ხელმოწერილი შეთანხმების მიმართ რუსეთის ერთგულებას. Ასე გამოეხმაურა რუსეთის ქმედება შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი და მოსკოვის მიერ სტამბოლში მიღწეული შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებების დარღვევა მკაცრად დაგმო. Ეს თავდასხმა სერიოზულად აყენებს ეჭქვეშ გუშინ ხელმოწერილი შეთანხმების მიმართ რუსეთის ერთგულების საიმედოობას და ძირს უთხრის გაეროს თურქეთისა და უკრაინის ძალისხმევას. Მსოფლიო ბაზარზე უკიდურესად მნიშვნელოვანი სურსათის მიწოდების ორგანიზების შესახებ. Რუსეთს ეკისრება პასუხისმგებლობა გლობალური სასურსათო კრიზისის გაუარესებაზე და უყონებლივ უნდა შეწყვიტოს თავისი აგრესია და სრულად შეასრულოს შეთანხმება, რომელზეც დათანხმდა. Მსოფლიოში სასურსათო კრიზისის ზებრალეულობა მხოლოდ რუსეთს დააკისრა შარლ მიშელმაც. Кремლის ომი უკრაინის წინააღმდეგ უკიდურესად დიდ გავლენას ახდენს სასურსათო უსაფრთხოებაზე. Რამდენიმე საათის წინ რუსული რაკეტები ოდესისკენ იქნა გაშვებული. Უმისნებდნენ მილიონობით ტონა მარცვლეულს, რომლებიც პორტშია რუსული ბლოკადის გამო. Ეს უზარმაზარ საფრთხეს უქმნის მილიონობით ადამიანის სიცოცხლეს მთელ მსოფლიოში. Კაფიოდ უნდა გვესმოდეს, რომ რუსეთი არის დამნაშავე ამ კრიზისში. Მხოლოდ მას ეკისრება ბრალი მსოფლიოში არსებულ სასურსათო საშიშროებაში. Ამიტომ რუსეთის წინააღმდეგ სანქციები ალაშირჩება. ევროპარლამენტარების ორმაგ სტანდარტებზე საუბრობენ სააკაშვილის რეჟიმის მსხვერპლი ოჯახები დაზარალებულებს დასავლელ კანონმდებლებთან შეხვედრა და მათი ტრაგედიების მოყოლა სურდათ. ეს იმისთვის, რომ დასავლეთმა იცოდეს, რატომ არ უნდა იცავდნენ ყოფილ პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილს და რატომ უნდა მოიხადოს მან ბოლომდე სასჯელი. Სააკაშვილის რეჟიმისგან დაზარალებული ოჯახების პროტესტი ევროპარლამენტარების მიხეილ სააკაშვილის ოჯახის წევრებთან და ადვოკატებთან შეხვედრამ გამოიწვია. თემაზე ანი გუმბერიძის სპეციალურ რეპორტაჟს ნახავთ დღეს იმედის კვირაში ზუსტად 8 საათზე.
Premier-ministris inițiativit mimdinare programa განახლებული რეგიონების ფარგლებში ქობულეთში ახალი ბულვარის რეაბილიტაცია კეთილმოწყობის სამუშაოები დასრულდა. Მოეწყო დასასვენებელი სივრცეები, ველო ბილიკი, საფეხმავლო ბილიკის მიმდებარედ მოეწყო რეკრეაციული და კომერციული ზონები. Საბავშვო გასართობ სივრცეებში დაიდგა ატრაქციონები, ხოლო სპორტულ ზონაში მოეწყო ქვიშის ფრენბურთისა და ქვიშის ფეხბურთის მოედნები. Ქობულეთის სანაპირო, რომელიც წლების განმავლობაში ასე გამოიყურებოდა დამსვენებელს, დღეიდან ახალი იერსახით დახვდება. მდინარე აჭყავიდან კინტრიშამდე სანაპირო ზოლს კეთილმოწყობილი ბულვარი და საკურორტო ინფრასტრუქტურა მიჰყვება. დასასვენებელი ზონის მთელ სიგრძეზე აშენდა გამყოფი კედელი, რომელიც უხვი ნალექისას უსაფრთხოების გარანტია როგორც მოსახლეობისთვის, ისე დამსვენებელთათვის. Ირგვლივ სანაპირო ზოლის მოსახლეობა ამას თვლიდა არაპრესტიჟულობნად. Საკურორტო ინფრასტრუქტურის მხრივ. Ეხლა რადიკალურად შეცვლილი მრავალკილომეტრიანი ზოლი ქობულეთის გახდა ერთ-ერთი ყველაზე კეთილმოწყობილი სანაპირო მთელი შავზღვისპირეთის მასშტაბით და ალბათ 5-6 წლის შემდეგ ამბობანს ვეღარ იცნობს ვერავინ. Მე აქ ცხოვრობ და ძალიან დიდი განსხვავება არის შარშანდესა და წინა წლებთან შედარებით. წლევანდელი წელი არის ძალიან კარგი, ძალიან ლამაზი. ქობულეთი ბავშვებისთვის გათვალისწინებული, აქვთ ბევრნაირი გასართობი, საშუალებები და ძალიან კმაყოფილი ვართ მშობლებიც და ბავშვებიც. Გაიმიჯნა ველო და საფეხმავლო ბილიკები. Პროექტის ფარგლებში მოეწყო რეკრეაციული და კომერციული ზონებიც. Მცირე წოლნებისთვის საბავშვო გასართობ სივრცეში განთავსებული ატრაქციონები, ხოლო სპორტულ ზონაში ქვიშის ფრენბურთისა და ფეხბურთის მოედნები. Ახალი სივრცე მგონი რა უფრო მეტ ტურისტს მოიზიდავს, მითუმეტეს ეს ადგილი იყო ძალიან მკვდარი და არ ყავდა დამსვენებელი. Ეხა როგორც ხედავთ, გადავსებული აქაურობა და უფრო ახალ სიცოცხლეს შესვენ. Თან ძალამაზია მე მგონი. ქობულეთში ესეთი ადგილი არ არის ჯერ. Საფხულის ფესტივალს ბათუმის შემდეგ ახლა უკვე ქობულეთიც მასპინძლობს. Ფრანების და დრამების შოუს შემდეგ საბავშვო გასართობ აქტივობებს საღამოს 20 საათზე გალა კონცერტი დახურავს. ფესტივალის ფარგლებში დაგეგმილია როგორც საბავშვო ღონისძიებები, სხვადასხვა კატეგორიის გასართობი ღონისძიებები, ასევე დაგეგმილია მუსიკალური პროგრამა, როგორც ადგილობრივი ასევე მოწვეული ბენდები, იქნება საზაფხულო დეკორაციები მოწყობილი, გასართობი სპეციალური განათებები, შექმნილი იქნება საზეიმო განწყობა და ძალიან სასიამოვნო დროის კატარების ბოს პირდებით მოსულ ვიზიტორებს. Ქობულეთის ბულვარი საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ხელმძღვანელმა გახსნეს. Საინტერესო სივრცე არის კიდევ ერთი კარგი მიზიდულობის წერტილი. Აღსანიშნავია ის, რომ აღნიშნული პროექტის ფარგლებში ხიდი დაკავშირება მოხდა უკვე ძველი არსებული 7 კილომეტრიანი ბულვარის და უკვე 8 კილომეტრზე არის ბულვარი გადაჭიმული. Ულოცავ ქობულეთს და ეს არის ხოლმე პირველი ეტაპი, რომელიც აუცილებლად გაგრძელდება. Შეგახსენებთ, რომ 63 მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს აღნიშნული პროგრამა. Რა თქმა უნდა, ეკონომიკისთვისაც მნიშვნელოვანია ამ ახალი ინფრასტრუქტურის შემატება მუნიციპალიტეტისთვის. ეს გაუხსნის ახალ შესაძლებლობებს ბიზნესს და რა თქმა უნდა, როგორც მოსახლეობა, ასევე ბიზნესი დარწმუნებული ვარ, კიდევ უფრო მეტ შესაძლებლობებს დაინახავს ამ ახალ ინფრასტრუქტურულ პროექტში. Ახალი ბულვარი განახლებული რეგიონების ფარგლებში გაკეთდა. Სანაპირო ზოლის რეაბილიტაციისა და კეთილმოწყობის სამუშაოები 2021 წლის ზაფხულში დაიწყო და ღირებულებამ 8 მილიონ ლარს გადააჭარბა. Ამ ტერიტორიაზე ფაქტიურად არაფერი არისო. Იყო მხოლოდ პლაჟი, რომელსაც ადამიანები, ანუ მოსახლეობა ვერ იყენებდა. თავიდან ბოლომდე მოხდა რეაბილიტაცია. მდინარე აჭყვიდან მდინარე კიტრიშამდე ეს არის 1 კილომეტრი მანძილი, სადაც 2500 კვადრატული მეტრი საფეხმავლო ბილიკი მოეწყო, ასევე მოეწყო ველო ბილიკი, მოეწყო საბავშვო ატრაქციონები. განახლებული რეგიონების 4-წლიანი პროგრამა 2021 წელს საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით დაიწყო. პროგრამის ფარგლებში განხორციელებული პროექტები მუნიციპალიტეტების უშუალო ჩართულობით ხორციელდება. Პირველი ეტაპის საორიენტაციო ღირებულებამ 500 მილიონი ლარი შეადგინა. მუნიციპალიტეტებში უკვე დაიწყო პროგრამის მეორე ეტაპის წინასწარი სამუშაოები. Poliția მსხვისი ნივთის დაზიანების ბრალდებით ერთი პირი დააკავა. Გამოძიება დაადგინა, რომ 23 ივლისს ნასვამ მდგომარეობაში მყოფმა თხმ 1983 წელს დაბადებული კლას სარგებლობაში არსებული ავტომობილი დააზიანა. Სამართალდამცველებმა ჩატარებული საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად ბრალდებული მომხდარიდან რამდენიმე საათში დააკავეს. დანაშაული სამწლავდებადით თავისუფლების აღკვეთა ითვალისწინებს.
შედარებითი ლიტერატურის მსოფლიო კონგრესი წელს საქართველოში იმართება. ღონისძიების ფარგლებში მსოფლიო სამყარო კრიტიკოსები, ლიტერატურათმცოდნეები, კულტუროლოგები, მთარგმნელები და წერლები ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმს ესტუმრნენ. Კონგრესი ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისა და შოთა რუსთაველის სახელობის ქართული ლიტერატურის ინსტიტუტთან თანამშრომლობით ტარდება. Უკვე ჩამოვიდნენ პირველი სტუმრები. Კონგრესი გაიხსნება 25 ივლისს. Ძალიან დიდი პატივია, რომ თბილისი მასპინძლობს კონგრესს, რომელსაც ტრადიცია აქვს 50 წელზე მეტი ხნის უკვე და რომელიც ყოველთვის იმართება ძალიან საპატივცემულო ქვეყნებსა და საუნივერსიტეტო ცენტრებში. Არიან ძალიან საინტერესო ლიტერატურები, მწერლები, ფილოლოგები და ასე შემდეგ. Სახელოვნებო სამყაროს წარმომადგენლები ზოგადად. Მიზეზი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ თქვა პოლიტიკურად ნაკლებად გავლენიანი ქვეყანა, ეკონომიურად ნაკლებად გავლენიანი ქვეყანა არ ნიშნავს, რომ განწირულია სახელოვნებო სამყარის სიმცირისათვის. ძალიან აღტაცებული ვარ, რომ სწავლობ იმ ლიტერატურული ასპექტების, ადგილებისა და ისტორიული ცნობების შესახებ, რომელიც აქამდე არ ვიცოდი. Ასევე გვაქვს შესაძლებლობა, რომ მოვუსმინოთ ადამიანებს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან. Კავშირი, რომელსაც ჩვენ ვქმნით, კითხვები, რომლებსაც ჩვენ ვსვამთ და ის, რასაც სწავლობთ მათი ფურცლებიდან, ყოველთვის გვემახსოვრება. Multifuncționali alternativi și მოქმედებითი სივრცე ნომერ 12 კონცეფციაზე მუშაობა სრულდება. Კულტურის ministri Tia Zulukiani ადგილზე გაეცნო უპრეცედენტო ინიციატივის განსახორციელებლად საჭირო კონცეფციის დეტალებს. Გეგმის მიხედვით 2023-24 წლებში ორთაჭალის ყოფილი მე-12 პენიტენციური დაწესებულების შენობასა და ტერიტორიაზე ალტერნატიული შემოქმედებითი სივრცეები ეტაპობრივად გაიხსნება. Მოიწყობა ღია თეატრი, სარეპეტიციო, საგამოფენო სივრცეები, ასევე სახელოსნოები და პავილიონები. Ალტერნატიული შემოქმედებითი სივრცით სარგებლობის და სხვადასხვა შემოქმედებითი პროექტისა თუ ღონისძიების განხორციელების შესაძლებლობა ნებისმიერ ხელოვანს ექნება. Ჩვენ გვინდა რომ თავისუფლების აღკვეთის ეს ადგილი ვაქციოთ თავისუფლების კერად. Უფრო კონკრეტულ მოქმედებებზე გადავდივართ, კონცეფციაზე მუშაობას ვასრულებთ და ვფიქრობთ რომ ძალიან მალე და ეტაპობრივად 2023-2024 წლებში გაიხსნება ერთი მეორის მიყოლებით ალტერნატიული შემოქმედებითი სივრცეები. Აქ მოხდება ონლაინ დაჯავშნა სივრცეების, მოდის ხელოვანი, მას შეუძლია სიმბოლურ ფასად შემოვიდეს და თავის საქმე აწარმოოს. Ეს არის ძალიან სასიხარულო, როდესაც ხელი შეეწყობა იმ ხელოვანებს, რომელსაც თქვა არ გააჩნიათ დღეს სივრცეები, სადაც თავის საქმიანობას აწარმოებენ. Იმედის კვირა დღეს ძაღლების მცველს გაგაცნობთ. ეკა ლომიძე საკუთარი ოთხფეხა მეგობრების მსგავსად ზრუნავს უბნის ძაღლებზე და ისინი ცოტანი არ არიან. Კვებავს დაავადებებზე ცრის მკურნალობს, ამით მათ ჯანმრთელობასაც იცავს და ძალადობასაც არიდებს. ეთი ფარცხალაძის ძალიან საინტერესო რეპორტაჟს ნახავთ იმედის კვირაში დღეს ზუსტად 8 საათზე. Როგორ ვექცევით საკუთარ ორგანიზმს, რამდენად ვაცნობიერებ ჩედექს, რომელიც შესაძლოა არასწორ დიეტებს მოხვეს. Ჯანსაღი ცხოვრების წესი რომ უალტერნატივოა, ამას იმედის კვირაში კიდევ ერთხელ ნახავთ. Სპეც რეპორტაჟი მათზე, ვინც არაჯანსაღ და ჯანსაღ ცხოვრება შორის არჩევანი საკუთარი ჯანმრთელობის სასარგებლოდ უნდა გააკეთოს. დაელოდეთ საინტერესო რეპორტაჟს იმედის კვირაში ზუსტად 8 საათზე. Უცხოეთის სიახლეებით განვაგრძობთ გამოშვებას. Ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია მაიმუნის ყვავილის გამო გლობალური საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. Გადაწყვეტილება ვირუსით ინფიცირების შემთხვევის ზრდის გამო მიიღეს. Ამ დროის მონაცემებით მსოფლიოს 75 ქვეყანაში მაიმუნის ყვავილის 16000-ზე მეტი შემთხვევაა დადასტურებული, უკვე დაფიქსირდა გარდაცვალების 5 შემთხვევა. Ჩვენ გვაქვს ეპიდემია, რომელიც სწრაფად გავრცელდა მთელს მსოფლიოში გადაცემის ახალი გზების მეშვეობით, რომლის შესახებაც ძალიან ცოტა გვესმის და რომელიც აკმაყოფილებს საერთაშორისო ჯანდაცვის რეგულაციების კრიტერიუმებს. Საბერძნეთში კუნძულ ლესბოსზე ხანძარს ებრძვიან. ცეცხლი პოპულარულ ტურისტულ კუნძულზე გამთენისას გაჩნდა. Ხანძარმა უკვე გაანადგურა რამდენიმე სახლი. Მის ჩასაქრობად 7 სახანძრო თვითმფრინავი და ვერტმფრენია მობილიზებული. Ხანძარს უკვე 3 დღეა ებრძვიან თურქეთის საზღვართან მდებარე
დადიას ეროვნულ პარკშიც. Ასეთი იყო ახალი ამბები ხუთზე. დღის ყველა სიახლეს გაეცნობით იმედი ნიუს სერტილიჯიზე. Ზუსტად 8 საათზე დაიწყება ტრადიციულად საინტერესო იმედის კვირა. ნახვამდის.